საქართველოსა და უზბეკეთის რესპუბლიკას შორის სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება გაფორმდა ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაციის პრესამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით ერთობლივ დეკლარაციას, რომლის თანახმადაც ორი ქვეყნის ურთიერთობების სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე გადადის, ხელი ირაკლი კობახიძემ და უზბეკეთის რესპუბლიკის პრეზიდენტმა შავკატ მირზიოევმა მოაწერეს. მთავრობის ადმინისტრაციის თანახმად ასევე ირაკლი კობახიძისა და უზბეკეთის პრეზიდენტის ხელმძღვანელობით ორი ქვეყნის მთავრობის წევრების მონაწილეობით გაფართოებული ფორმატის მოლაპარაკებები გაიმართა. მადლობას ვუხდით ჩვენს ქართველ მეგობრებს თბილი მიღებისთვის. გულწრფელ მადლობას გიხდით უზბეკი ხალხისა და ჩემის სახელით მაღალი რანგის სახელმწიფო ორდენით, ოქროს საწმისით დაჯილდოებისთვის. ქართულ-უზბეკური ურთიერთობების საყვანა სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე დიდი მიღწევაა. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია საქართველოს შთამბეჭდავი ეკონომიკური მიღწევები და გულწრფელად გილოცავთ ამას. მსოფლიოში არსებული ეკონომიკური მდგომარეობის მიუხედავად ასეთი შედეგების მიღწევა უდავოდ არის მთავრობის, მთელი თქვენი გუნდის თანმიმდევრული და ეფექტური მუშაობის შედეგი. მადლობას გიხდით საქართველოს ძლიერი მხარდაჭერისთვის. სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმების ხელმოწერა პირადად თქვენი მხარდაჭერის შედეგია. ერთობლივი დეკლარაცია არის ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული მეგობრობის დასტური და მყარ საფუძველს უქმნის ორმხრივი ურთიერთობებისა და თანამშრომლობის მდგრად განვითარებას პოლიტიკური, სავაჭრო-ეკონომიკური, საინვესტიციო, სამეცნიერო, ტექნიკური, კულტურული, ჰუმანიტარული და სხვა მიმართულებებით. ჩვენი თანამშრომლობის გაძლიერება კიდევ უფრო გაზრდის რეგიონულ სავაჭრო ნაკადს, ხელს შეუწყობს სატრანსპორტო დერეფნების გამყარებას და ფართო ეკონომიკურ ინტეგრაციას. ქართული ოცნება დასავლეთთან დისტანცირების ფონზე ურთიერთობებს ცენტრალური აზიის ქვეყნებთან აღრმავებს. ირაკლი კობახიძე 29 ივნის ოფიციალური ვიზიტით ყაზახეთში იმყოფებოდა, მანამდე კი 20 ივნის ტაჯიკეთში, სადაც მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით 11 შეთანხმებას მოაწერეს ხელი. კობახიძე ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა ასევე ყირგიზეთშიც. მისივე ცნობით საქართველოში თურქმენეთის პრეზიდენტის ვიზიტიც იგეგმება. ირაკლი კობახიძე ამტკიცებს, რომ ცენტრალური აზიის ქვეყნებთან თანამშრომლობის გაღრმავებას საქართველოს ეკონომიკური პოტენციალის ათვისების თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს.